გრადი განვითარებისა და ევრო ინტეგრაციისთვის ამ სახელწოდებით თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტმა ახალგაზრდულ ფორუმს უმასპინძლა ღონისძიების ფარგლებში. მონაწილეებმა ეკოლოგიურ პრობლემებზე პრეზენტაციები წარადგინეს. ფორუმის ბოლოს კი საპრეზენტაციო თემებზე გაიმართა დისკუსია. ახალგაზრდული ფორუმი მიზნად ისახავს სტუდენტების ინფორმირებულებას გაეროს მდგრადი განვითარების მიზნებსა და საქართველოს ევროპული ინტეგრაციის საკითხებთან დაკავშირებით. გარდა ამისა, ღონისძიების მიზანია ახალგაზრდების ჩართულობის გაზრდა, გადაწყვეტილებების მიღების პროცესში და მათი ინოვაციური ხედვების წარმოჩენა. ფორუმი წარმოადგენს პირველ ეტაპს, რომლის შემდგომი ეტაპი არის მასშტაბური ღონისძიება, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტები. ფორუმი ემსახურება მდგრადი განვითარების მიზნების ხელშეწყობას, სტუდენტების ჩართულობას აღნიშნულ პროცესში და ასევე სტუდენტების ხელშეწყობას მომავალი პროფესიონალების ჩამოყალიბების მიზნით. ის მიმართულებები, რომელიც უშუალოდ დაკავშირებული იყო ჩვენ საზოგადოების ჯანდაცვასთან, შეირჩა სტუდენტებთან ერთად. ეს არის ატმოსფერული ჰაერი, ეს არის სასმელი წყალი, ეს არის ელემენტარულად ბავშვთა ჯანმრთელობა, რომელიც მომავალთაობას ეხება და სტუდენტების ძალიან დიდი ინტერესი იყო.